მოგესალმებით, ეთერშია მოამბე 12 საათზე, გამოშვებაში თქვენ ნახავთ. თბილისში აბრეშუმის გზის წარმომადგენლობითი ფორუმი გაიხსნა, ვინ მონაწილეობს ღონისძიებაში და რა მოლოდინები აქვთ ფორუმის დელეგატებს. იუსტიციის უმაღლესი საბჭოს მდივანი დეპუტატების შეკითხვებს პასუხობს გიორგი მიქაუტაძე უზენაესი სასამართლოს მოსამართლეობის კანდიდატია. შეერთებული შტატების მუქარა თურქეთს ვაშინგტონი მზად არის აუცილებლობის შემთხვევაში ანკარას წინააღმდეგ სამხედრო ძალა გამოიყენოს, განახდება თუ არა სამხედრო ოპერაცია სირიაში. 60-ზე მეტი ქვეყნის 2000 დელეგატი, 30 ოფიციალური დელეგაცია, მაღალი თანამდებობის პირები და უცხოური კერძო სექტორის 400-მდე წარმომადგენელი თბილისში აბრეშუმის გზის რიგით მესამე ფორუმი დაიწყო. ღონისძიება ოპერის თეატრში პრემიერ-მინისტრის სიტყვით გაიხსნა. ფორუმის ფარგლებში საქართველოს დედაქალაქში უკვე ჩანიშნულია 200-მდე პირისპირ შეხვედრა. ფორუმის მიზნებსა და მნიშვნელობაზე სანდრო ჯუფალაკიანი განაგრძობს, მოამბის პირდაპირ ეთერში საუბარს სანდრო გისმით. ვაჭრობა, ტრანსპორტი, თანამედროვე ტექნოლოგიები ეს ფორუმის მთავარი თემებია. საქართველოსთვის კი ეს შესაძლებლობაა დელეგატებს გააცნოს ქვეყნის სატრანზიტო პოტენციალი და საინვესტიციო შესაძლებლობები. სწორედ ეს გააკეთა გიორგი გახარიამ, როდესაც მიმართა დელეგატებს მისი განცხადებით, საქართველო უნდა გახდეს რეგიონის ხაბი და ამისთვის აქვს ყველა შესაძლებლობა და წინაპირობა, მათ შორის თავისუფალი სავაჭრო შეთანხმებები ევროკავშირთან და ჩინეთთან. გახარიას განცხადებითვე საქართველომ ერთ-ერთი პირველი შეუერთდა ჩინეთის ინიციატივას აბრეშუმის გზის განვითარებაზე და აქტიურად მონაწილეობს ამ პროექტში. საერთაშორისო გადაზიდვების სტიმულის მოდერნიზაციის, ასევე საქართველო თავისი სტრატეგიული მდებარეობით ევროპასა და აზიას შორის კარგად განვითარებული სატრანსპორტო და საბაჟო ინფრასტრუქტურით, ბიზნესზე მორგებული პოლიტიკით, ძლიერი რეგიონული და რეგიონს გარე სავაჭრო ურთიერთობებით საქართველოს აქვს უზარმაზარი პოტენციალი გახდეს ჰაბი და როგორც ისტორიულად დღესაც განაგრძოს შეასრულოს მნიშვნელოვანი როლი აღმოსავლეთ და დასავლეთ შორის ვაჭრობის ხელშესაწყობად. ამასთან საერთაშორისო ვაჭრობის განვითარების კრიტიკულად მნიშვნელოვანი კომპონენტია სატრანსპორტო ქსელები და ინფრასტრუქტურა. აღსანიშნავია, რომ ბოლო წლების განმავლობაში მნიშვნელოვანი ნაბიჯები გადაიდგა საქართველოს სატრანზიტო და ლოგისტიკური ფუნქციების კიდევ უფრო გაძლიერებისთვის, როგორც ინფრასტრუქტურის გაუმჯობესების, ისე საკანონმდებლო ბაზის დახვეწის და საერთაშორისო სატრანსპორტო სისტემებში ინტეგრაციის თვალსაზრისით. საქართველოში ხორციელდება მსხვილი ინფრასტრუქტურული პროექტები, როგორიც არის ბაქო-თბილისი-ყარსის სარკინიგზო მაგისტრალი, ასევე ხორციელდება საქართველოს რკინიგზის ინფრასტრუქტურის მოდერნიზაცია, მაღალი ჩქაროსანი ავტოსაგზაო ინფრასტრუქტურაში სერიოზული ინვესტიციები და რა თქმა უნდა ამ გზების მოდერნიზაცია. აღსანიშნავია ყველაფერი, რაც ხდება დღეს საქართველოს შავიზღვისპირეთში ჩვენი ნავსადგურების როგორც მოდერნიზაციის, ასევე ახალი ღრმაწყლოვანი პორტის მშენებლობისათვის. საქართველოს სატრანზიტო პოტენციალზე მსჯელობა გაგრძელდა უკვე სადისკუსიო პანელზე სახელწოდებით ერთად საერთო მომავლისკენ, რომელშიც მონაწილეობა საქართველოსთან ერთად მიიღეს სომხეთისა და უზბეკეთის ვიცე-პრემიერებმა. საუბარი შეეხო ასევე საერთაშორისო ენერგეტიკულ, სავაჭრო და სატრანსპორტო პროექტებსაც. ვაშენებთ ახალ გზებს აღმოსავლეთ და დასავლეთ საქართველოში, რომელიც კიდევ უფრო სწრაფად დააკავშირებს ქვეყანას. ასევე ვახორციელებთ არსებული რკინიგზის მოდერნიზაციას და ინვესტიციას ლოჯისტიკურ ინფრასტრუქტურაში. აქ იგულისხმება შავ ზღვაში არსებული პორტების მოდერნიზაცია და გაფართოებაც. მათ შორის ვაშენებთ ღრმაწყლოვან პორტს ანაკლიაში, რომელიც აერთიანებს მთლიან ინფრასტრუქტურას. ეს ინფრასტრუქტურა კი საქართველოს საშუალებას მისცემს კიდევ უკეთესად მოემსახუროს აბრეშუმის გზის საჭიროებებს. ჩვენ სამხრეთი ჩრდილოეთის დერეფანი გვაქვს, რომელიც იძლევა საშუალებას ბადერაბასის პორტიდან საქართველოს პორტამდე ყველაზე მოკლე მანძილი იყოს. ასევე ენერგეტიკაა ის სფერო, სადაც ურთიერთ დაკავშირება მნიშვნელოვანია. ჩვენ ვაშენებთ მაღალი ძაბვის მესამე ხაზს ირანთან და საქართველოსთან. ავიაციაა კიდევ ერთი მიმართულება და ქვეყნისთვის, რომელსაც ზღვაზე გასასვლელი არ აქვს, უმნიშვნელოვანესია ამ მიმართულების განვითარება. ჩვენ ვმუშაობთ იმაზე, რომ ახალი მარშრუტები შევქმნათ. ხედავთ, რომ საქართველოსა და სომხეთში დიდი პოტენციალი არსებობს და გვსურს კიდევ უფრო მყარად ვიყოთ დაკავშირებული ჩვენს პარტნიორებთან.
თანამედროვე უზბეკეთი რეფორმების თვალსაზრისით პროგრესს განიცდის. ამ რეფორმებს შეიძლება ლიბერალიზაცია ვუწოდოთ. ჩვენ გვაქვს პრიორიტეტული მიმართულებები, ფორმირდება ღია ეკონომიკა და მასზე სახელმწიფოს გავლენა მცირდება. იქმნება მაქსიმალურად ხელსაყრელი საინვესტიციო კლიმატი. რეგიონში არსებული ურთიერთობების ახალ ფაქტორს წარმოადგენს ბაქო-თბილისი-ყარსის მაგისტრალი. ეს გვაძლევს საშუალებას ჩამოვაყალიბოთ სუბრეგიონალური სატრანსპორტო კორიდორი. იმედი გვაქვს ეს კორიდორი საშუალებას მოგცემს შევქმნათ ახალი პირობები დიდი აბრეშუმის გზის მიმართულებით. ფორუმის დაწყებამდე საპროტესტო აქცია ოპერის შენობასთან გამართეს სამოქალაქო აქტივისტებმა და 20 ივნისის მოვლენებიდან გამომდინარე მოითხოვეს გიორგი გახარიას გადადგომა, მათივე განცხადებით საქართველოს დღეს მართავს რუსული ოცნება. მადლობა სანდრო ჯუფალაკიანი გვერდებოდა პირდაპირ ეთერში. აბრეშუმის გზის ფორუმში მონაწილეობს ანაკლიის განვითარების კონსორციუმიც. კონსორციუმის გენერალური დირექტორი მედიასთან პროექტის შემაფერხებელი ფაქტორების დაძლევის გზებზე და პარლამენტში დამოუკიდებელი დეპუტატების მიერ კონსორციუმის წარმომადგენლისა და ინფრასტრუქტურის მინისტრის დაბარების შესახებ საუბრობს. ლევან ახვლედიანის განცხადებით კონსორციუმი მზად არის მივიდეს პარლამენტში. მისივე თქმით, არსებობს დამაბკოლებელი ფაქტორები, რომელთაც მხოლოდ კონსორციუმი ვერ გაუმკლავდება და აუცილებელია მათზე მთავრობასთან ერთად მუშაობა. ახვლედიანის განცხადებით ანაკლიის კონსორციუმი დღეს შეხვდება პოტენციურ ინვესტორებს და პროექტის შესახებ ინფორმაციას მიაწვდის. მან უნდა მიიღოს მონაწილეობა ასეთი ტიპის შემოთავაზებაში, თუ მას თვისობრივად რაიმე ახალი შეთავაზება შეუძლია არა მარტო მათთვის, ვინც მათ მოიწვევს, არამედ საზოგადოებისთვისაც. არის ბევრი შეკითხვები, რომელთა პასუხების გაცემა იქნება სავალდებულო, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ ეს დრო დადგება უფრო წლის ბოლოსათვის. აქ არ არის თქვა, ჩემს გამო არ უნდა მოვიდნენ ისინი. ჩვენ უბრალოდ ეს ინიციატივა შევთავაზეთ. ეს ინიციატივა ამის შესახებ შეიძლება აიღო ეკონომიკის კომიტეტს, რომელმაც ეს არ გააკეთა, არც სხვა ფრაქციებმა ეს არ გააკეთეს. ამიტომ ეს შესაძლებლობა ჩვენ გამოვიყენეთ და საზოგადოების ინტერესებიდან გამომდინარე ვთხოვთ ორივე მხარეს მობრძანდნენ და კითხვებს გაცენ პასუხი. ეს კონსორციუმი, რა თქმა უნდა, ჩვენი ვალდებულების ფარგლებში მზათავართ მივიდეთ პარლამენტში, ღიად ვისაუბროთ პროექტის შესახებ, მის მნიშვნელობაზე, რა თქმა უნდა, სასურველი იქნებოდა და ჩვენ ჯერ არ ვიცით, ასე ვთქვათ, პასუხი, მაგრამ სასურველი იქნება, რომ ეს ერთობლივად მოხდეს ჩვენსა და სამინისტროს მიერ, რადგან ეს უფრო მე ვფიქრობ საქმიან, ასე ვთქვათ, ფორმატ შეძენს ამას. პარლამენტში საქართველოს უზენაესი სასამართლოს მოსამართლეობის კანდიდატების მოსმენა გრძელდება. დეპუტატების შეკითხვებს დღეს იუსტიციის უმაღლესი საბჭოს მდივანი გიორგი მიქაუტაძე პასუხობს. მთავარი შეკითხვები, რომელსაც დეპუტატები კანდიდატს უსვამენ, მისი ბიოგრაფია და წარსული საქმიანობა. პროცესის მიმდინარეობის შესახებ გიორგი კობერიძე ისაუბრებს პარლამენტიდან პირდაპირ ეთერში. გიორგი, გისმენთ. ვიდრე გეტყოდეთ რა კითხვები დაისვა უზენაესი სასამართლოს მოსამართლეობის კანდიდატთან დაკავშირებით, მანამდე გეტყვით იმ ხმაურზე და კამაძე, რომელიც მოყვა იურიდიულ საკითხთა კომიტეტის სხდომათა დარბაშის და ასევე დარბაზის მიღმაც. იუსტიციის უმაღლესი საბჭოს არამოსამართლე წევრი ანა დოლიძე ითხოვდა, რომ მომხდარიყო მისი შესვლა დარბაში და ასევე რომ დასწრებოდა ის სხდომას, თუმცა როგორც დოლიძემ განაცხადა, მას მანდატური სამსახურმა უთხრა, რომ სხდომათა დარბაში არ იყო ადგილი და შესაბამისად მას შეეძლო, რომ ადგილი დაეკავებინა სხდომათა დარბაზში არსებულ აივანზე და იქიდან მოესმინა კანდიდატისთვის, რაც გააპროტესტა ანა დოლიძემ და უკვე შემდეგ დატოვა პარლამენტის შენობა. ამის შემდეგ უკვე საკრებულოს წევრმა ვატო შაქარაშვილი მოვიდა სხდომათა დარბაზთან და მანაც მოითხოვა დარბაზის შესვლა, თუმცა მასაც თავდაპირველად უთხრეს, რომ არ იყო ადგილი. ეს საკითხი დააყენეს ასევე კომიტეტის სხდომაზე დეპუტატებმა ეკაბესელიამ და ასევე ლევან გოგიჩაიშვილმა. ანრი ოხანაშვილმა განაცხადა, რომ განსხვავებით ანა დოლიძისგან ვატო შაქარაშვილმა მას მიმართა როგორც იურიდიული კომიტეტის თავმჯდომარეს სხდომაზე დასწრებასთან დაკავშირებით, თუმცა ვინაიდან დარბაზში არიან წარმოდგენილები დეპუტატები, ასევე საერთაშორისო ორგანიზაციები, ასევე ადვოკატთა წრის წარმომადგენლები და სამეცნიერო წრეების წარმომადგენლები, რომლებმაც წინასწარ ჩაეწერნენ კანდიდატის მოსმენასთან დაკავშირებით, შესაბამისად დარბაზში არ იყო ადგილი და ვატო შაქარაშვილსაც შეეძლო, რომ ეს ადგილი დაეკავებინათ აივანზე, თუმცა რამდენიმე დაახლოებით 15 წუთიანი საუბრის შემდეგ უკვე საბოლოოდ ვატო შაქარაშვილის სხდომათა დარბაზში შეუშვეს. პროცესში ხარდაჭერისთვის, დაგეგმებისთვის, მონიტორინგისთვის
არ გვიშვებენ დარბაზში. რატო? ნუ ხა ძალიან სასაცილოა ეს ამბავი და ძალიან ბევრჯერ მაქვს ნანახი. მართლა, თქვენ შეიძლება ეხლა მოხდით საქართველოს პარლამენტში. მე საქართველოს პარლამენტში ბოლო 15 წელია დავდივარ და პირველად არ ვუყურებ ამ სიტუაციას და კარგად ეს ამბები არ თავდება. კარგად იყავით. რა უნდა გავაკეთოთ? ძალით მე ვერ შევალად. ეს არა ვერ გალიორკაზე არაფერი. არა, გალიორკაზე დაждდეს თვითონ აპარატის უფროსი და ირაკლი კობახიძე მიისვას გვერდზე. იუსტიციის უმაღლეს საბჭოს წევრი ყოფილა მოსული საქართველოს პარლამენტში და მან თავის სოციალურ ქსელში დაპოსტა რომ თითქოს მან მოგმართა და ჩვენ დარბაზში არ შემოვუშვით, რაც არის ტყუილი. და უხერხულია იუსტიციის უმაღლეს საბჭოს წევრის მხრიდან ასეთი ტყუილის გავრცელება და ტირაჟირება. ის საუბრობს რომ თითქოს მას უნდა დარბაზში შემოსულა და ის არ შეუშვეს. ესეთი რამ არ მომხდარა. მას რომც მოემართა, ჩემთვის მას შეეძლო ასევე მოქალაქეები, როდესაც მომართავენ ჩემს ახალზე წერილ განცხადებას, რომ აქვთ დასწრების სურვილი, მე მაქსიმალურად ვცდილობ, რომ როგორღაც უზრუნველყო თუ მაინც და მაინც დარბაზში სურთ დასწრება, უზრუნველყო რომ როგორღაც რაიმე ფორმით აქაც დავასწრო. ასეთი განცხადებაც ჩემს ახალზე არ შემოსულა, ასე რომ ძალიან ცუდია, როდესაც ქალბატონი ანა დოლიძე ტყუის. აბსოლუტურად გაუგებარია, რას ნიშნავს ის, რომ ჯერ იუსტიციის საბჭოს წევრი არ შემოუშვით ქალბატონი დოლიძე დარბაზში და ეხლა დარბაზში არ უშვებთ საკრებულოს დეპუტატს, მაჟორიტარ დეპუტატს ბატონ შაქარაშვილს. ეხლავე მიეცით დავალება მანდატურს შემოუშვან დარბაზში ბატონი შაქარაშვილი. ნუ გეცინებათ, ბატონ ანდრე, მე არ მეცინება. რაც შეეხება გასაუბრების პროცესს, უკვე 2 საათზე მეტია უზენაეს სასამართლოს მოსამართლეობის კანდიდატთან გიორგი მიქაუტაძესთან, რომელიც ამავდროულად არის იუსტიციის უმაღლესი საბჭოს მდივანი, მიმდინარეობს მასთან გასაუბრება და ასევე კითხვების დასმა. ეს ერთ-ერთი მთავარი კითხვა, რომელიც მას დეპუტატებმა დაუსვეს, ეხებოდა მოსამართლეთა კანდიდატების იმ ათკაციან სიას, რომელიც გასული წლის დეკემბერში იუსტიციის უმაღლესი საბჭომ წარუდგინა პარლამენტს და დეპუტატებმა მას კითხეს, როგორ მოხდა ამ სიის შედგენა, რა კრიტერიუმებით იხებძღვანელეს, რაზეც მიქაუტაძემ განაცხადა, რომ შესაძლოა ეს იყო ნაკლებად პოპულარული ნაბიჯი, თუმცა მეორეს მხრივ არსებობს კრიზისი, რომელიც უზენაეს სასამართლოში არის შექმნილი მოსამართლეების სიმცირის გამო, მაგალითად სისხლის სამართლის საქმეთა პალატას ყავს ერთი მოსამართლე და სწორედ ამის შემდეგ, რამდენიმე კონსულტაციანი მსჯელობის შემდეგ მიიღეს მოსამართლეებმა გადაწყვეტილება ამ ათკაციან სიასთან დაკავშირებით. ასევე იუსტიციის უმაღლეს საბჭოს მდივანს გიორგი მიქაუტაძეს კითხეს იმაზეც 2012 წლამდე იყო თუ არა სასამართლო ხელისუფლების მიმართ ლოიალური, ასევე ოპოზიციონერი დეპუტატები დაინტერესდნენ მიქაუტაძისგან, რაც გულისხმობდნენ ის მოსამართლეები, რომლებიც ამბობდნენ, რომ ისინი არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლების მხრიდან მუდმივ რეჟიმში იღებენ მუქარებს. ნაცმოძრაობამ ჩამოაყალიბეს გარკვეულწილად საზოგადოების ნაწილში აზრი, რომ სასამართლო სისტემაში არსებობს გავლენიანი ჯგუფი მოსამართლეების, რომლებიც გარკვეულწილად კონტროლს ახორციელებენ მთელ სასამართლო სისტემაზე. თქვენ როგორ ფიქრობთ და ადასტურებთ თუ არა, რომ ნამდვილად არსებობს ესეთი გავლენიანი ჯგუფი და მიაკუთვნებთ თუ არა თქვენს თავს ამ ჯგუფს? არ არსებობს სასამართლოში არანაირი გავლენიანი ჯგუფი, რომელიც იღებს გარკვეული სახის გადაწყვეტილებას. სასამართლოში არსებობს გუნდი, რომელიც ზრუნავს სასამართლო სისტემის დამოუკიდებლობაზე. როგორ შეარჩიეთ კანდიდატები, გქონდათ თუ არა კრიტერიუმები და გადაწყვეტილება როგორ მიიღეთ? იმისთვის რომ უფრო ცხადი გახდეს ჩვენთვის, როგორ იხელმძღვანელა მაშინ საბჭომ და რას დაეყრდნა, როდესაც პარლამენტს გამოუგზავნა ათკაციანი სია მოსამართლეების. მოსამართლე წევრებთან კონსულტაციის პროცესში ჩვენ ვიფიქრეთ, რომ შეგვერჩია კანდიდატები, რომელიც იქნებოდნენ მოსამართლეები, მოქმედი მოსამართლეები, რომელთაც ძალიან დიდი რაოდენობა, თუ არ ვცდები 8 თუ 9 მოსამართლე უკვე უვადოდ განწესებული იყვნენ ძირითადად სააპელაციო სასამართლოს მოსამართლეები და აგრეთვე როგორც ვახსენე მოსამართლეები, რომელთაც ჰქონდათ უზენაეს სასამართლოში საქმიანობის ძალიან ხანგრძლივი გამოცდილება. აი ამ კუთხით და ამ კრიტერიუმებით იყო შერჩეული. ბატონი მურუსიძის აქციელი როცა პოლიტიკური კანდიდატი ოპოზიციის გამოიწვია დებატებში.
ეკამათა მას მიმდინარე პოლიტიკურ საკითხებზე, მათ შორის მის არჩევანზე, რომელ პარტიას შეერთებოდა. გაიმეორა სიტყვასიტყვით მის წინამდებ მმართველი პარტიის მიერ წარმოებული კამპანიის ყველა ბრჭყალებში არგუმენტი. ეს არის ნორმალური საქციელი მოსამართლის. თავის საარჩევნო კამპანიას და ესე ვთქვათ იმ აქტივობებს, რომელიც ახლავს ამ კამპანიას, ახორციელებდა ძალიან აქტიურად და ამ პროცესში ძალიან აქტიურად იყენებდა ამ კონკრეტულ საქმეს და ამ მოსამართლის სახელს და გვარს. უბრალოდ მურუსიძეს გვარი კიდე არ გიხსენებიათ, რო იცოდეთ მაინც. დიახ. ხო, დიახ. იქნებ გითხრათ ერთხელ ეგ გვარი. არა? მურუსიძე, ვერ იმეორებთ? ლევან მურუსიძე. მადლობა დიდი. ამ წუთებშიც გიორგი მიქაუტაძეს კითხვებს უსვამენ ოპოზიციონერი დეპუტატები. დღის ბოლომდე გაგრძელდება კანდიდატთან გასაუბრება. ამ გასაუბრების პროცესს ესწრებიან როგორც არასამთავრობო, ასევე საერთაშორისო ორგანიზაციების წარმომადგენლები, ასევე გერმანიისა და ამერიკის საელჩოს წარმომადგენლებიც. მადლობა, ეს გიორგი კობერიძე იყო. რაცვლილებების ინიციატივით გამოდის შრომის კოდექსში უმრავლესობის წევრი დიმიტრი ცქიტიშვილი და როგორ აფასებს მას ბიზნეს სექტორი. დეპუტატმა საკუთარი წინადადებები დღეს ბიზნეს ასოციაციების ხელმძღვანელებს გააცნო. როგორც ცნობილია, ქვეყნის ეკონომიკაზე ბიზნეს სექტორი შეთავაზებული ცვლილებების შესაძლო ნეგატიურ გავლენაზე ლაპარაკობს. მარიამ სეთურიძე გვეტყვის შეხვედრის დეტალებს. მარიამ, გისმენთ. ნორმირებული და ზეგანაკვეთური სამუშაო საათების განსაზღვრა, მინიმალური ხელფასის დაწესება და ახალი ჩანაწერები შრომის ხელშეკრულებაში. ეს არის ცვლილებების ძირითადად ის ნაწილი, რომლის შესახებას გარკვეულ კმაყოფილებას გამოთქვამს ბიზნეს სექტორი. ასოციაციები ჩვენთან საუბარში აღნიშნავენ, რომ იმ შემთხვევაში თუ ცვლილებები საბოლოოდ მიიღებს კანონის სახეს, ის მნიშვნელოვნად დააზარალებს ქვეყნის ბიზნეს გარემოს, გამომდინარე იქიდან, რომ ბიზნეს გაიზრდება ხარჯები, შესაბამისად ისინი იძულებულები იქნებიან, რომ შეამცირონ სამუშაო ადგილები, რაც საბოლოო ჯამში გამოიწვევს იმას, რომ ეს ყველაფერი ცუდად აისახება ქვეყნის ეკონომიკაზე. ასევე გარდა ამისა, ერთ-ერთი პრეტენზია, რომელსაც გამოთქვამდნენ ბიზნეს სექტორის წარმომადგენლები, არის ის, რომ მათ აქვთ კომუნიკაციის ნაკლებობა, გამომდინარე იქიდან, რომ როგორც ისინი განმარტავენ, ასე ვთქვათ, ამ დრომდე არ განხილულა დეტალურად ის ცვლილებები, რომლის შეტანაც იგეგმება კანონში. სწორედ დღეს იმართება პირველი შეხვედრა, სადაც სამუშაო რეჟიმში მსჯელობენ და ცდილობენ, რომ საკუთარი პოზიციები შეაჯერონ, როგორც ინიციატივის ავტორი საუბრობს, გარკვეულწილად ყველას მოუწევს დათმობებზე წასვლა, გამომდინარე იქიდან, რომ საბოლოო ჯამში ქვეყანა მიიღოს ის შრომის კოდექსი, რომელიც დაახლოებული იქნება ევროკავშირის მოთხოვნებთან და რომლის საშუალებითაც დასცული იქნება როგორც დასაქმებულების, ასევე დამსაქმებლების უფლებები. შემოთავაზებული ვერსია სამუშაო დროსთან მიმართებით მაგალითად არის საკმაოდ ლიბერალური. აძლევს დამსაქმებას საშუალებას სამუშაოს ადამიანი 48 საათი და თუ კი ვერ ახერხებს ის, რომ 48 საათიან სამუშაო კვირაში ჩაეტიოს, მას აქვს 4 თვე, როდესაც მას შეუძლია დაადგლინოს სამუშაო საათები ყოველგვარი ლიმიტის გარეშე. შესაბამისად, ის რომ რაღაც განსაკუთრებული სტანდარტები შემოდის, რომელიც რაღაცნაირად ხელშეუშლის ბიზნესის განვითარებას და ქვეყნის ეკონომიკის განვითარებას, არის უტრირებული წარმოდგენები, მხოლოდ და არ შეესაბამება იმ დებულებებს, რომელიც კანონპროექტით არის წარმოდგენილი. ჩვენ გვინდა უკეთესი გარემო, უკეთესი შრომით ბაზარი, მაგრამ ჩვენ გვაქვს განსხვავებული მოსაზრებები იმასთან დაკავშირებით, როგორ უნდა მივიდეთ ამ მიზნამდე. იმისაც რომ არ მოგვიწევს არავის დათმობა და საერთოდ ასე ჭრილში არის და ვაღებთ საკითხი, ყველაზე მარტივი გამოსავალი არის იგივე შეფასება, იგივე დათვლა და ანალიზი ამ ყველაფრის. ციფრები დაგვანახებენ ყველას, ვინსად ვწდები. მე მაგ მოლოდინი რომ გარკვეულ კონსულტაციების შედეგად ჩვენ რაღაც პოზიციებს დავაახლოვეთ. რა თქმა უნდა, როდესაც კონსენსუსია საუბარი, არც ერთი მხარე ბოლომდე ბედნიერი არ შეიძლება დარჩეს. არც პროფკავშირები იქნება საბოლოო პროდუქტით ბედნიერი და არც ბიზნეს ასოციაციები, მაგრამ საბოლოო ჯამში ყველამ გარკვეულწილად პოზიციები უნდა ცოტა მოთოკოს, დათმოს და საბოლოო ჯამში უნდა მიიღოთ უკეთესი კანონმდებლობა იმისათვის, რომ დავიცვათ უფრო მეტად ჩვენი დასაქმებულები და ასევე შეიქმნას უფრო პროდუქტიული და ჯანსაღი გარემო ბიზნესისთვის. ინიციატივის ავტორის განცხადებით კიდევ 4 სამუშაო შეხვედრა გაიმართება, რის შემდეგაც მხარეებს იმედი აქვთ, რომ საბოლოოდ შეჯერდებიან პოზიციებზე და წარადგენენ იმ კანონპროექტს, რომელიც გააუმჯობესებს ქვეყანაში შრომით უფლებებს.
მადლობა, ეს მარიამ სეთურიძე იყო. ბუნებრივი აირის მოხმარებასთან დაკავშირებით რეგულაციების დაწესების თაობაზე გაზგამანაწილებელი კომპანია თბილისი ენერგი ეკონომიკის სამინისტროს რეკომენდაციებით მიმართავს. კერძოდ, კომპანია სამინისტროს კანონპროექტში კიდევ 2 პუნქტის დამატებას ურჩევს, რომლის მიხედვითაც მოსახლეობისთვის სავალდებულო გახდება გაზისა და CO-ს დეტექტორების დამონტაჟება, ხოლო დახურულ სივრცეში აიკრძალება ღია წვისკამერიანი გამათბობლებისა თუ წყლის გამაცხელებლების მონტაჟი. თქვენც ვერ მოიძიებთ ვერსადამყანოს უკან, მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ ჩაუჭერით ძალიან იქნას. ჩვენ მივესალმებით აღნიშნულ კანონპროექტს და აღნიშნული კანონპროექტში, რაც მეორე შეკითხვაზე გიპასუხებთ, ერთადერთი ალბათ უმჯობესი იქნება თუ კანონპროექტში ჩაემატება გაზის გაჟონვის დეტექტორების აუცილებლობა ყველა გაზის მომხმარებელთან და ალბათ მეორე უმჯობესი იქნება თუ კანონპროექტი თუ აიგრძალება დახურულ სივრცეებში ყველა გაზის მომხმარებელთა ღია წვისკამერიანი დანადგარების მოხმარება. აქ საუბარია იმაზე, როგორც ჩვენთვის არის ცნობილი, რომ კაფეოდ მოხდეს გამიჯნა სად მთავრდება კომპანიის პასუხისმგებლობა, კომპანიების და სად იწყება მომხმარებლის პასუხისმგებლობა. გამიჯნამ კაფეოდ პასუხისმგებლობების დადებითად აისახება იმ კუთხით, რომ ფიქრობთ, რომ შეამცირებს სამუბედური შემთხვევების რიცხვს და თითოეული მომხმარებელი ეს და გაითავისებს იმ პასუხისმგებლობას სასაკისრია მას. დედაქალაქის ყოფილი მერი დავით ნარმანია საქართველოს ენერგეტიკისა და წყალმომარაგების მარეგულირებელი კომისიის თავმჯდომარის თანამდებობაზე ოფიციალურად დაინიშნა. კომისიის წევრებმა ახალი თავმჯდომარე გუშინ გამართულ კენჭისყრაზე აირჩიეს. დავით ნარმანია სემექს მომდევნო 3 წლის განმავლობაში ხელმძღვანელებს. დღეიდან შევდგები მუშაობას თავმჯდომარის რანგში. პირველი სხდომა უკვე დანიშნულია, სადაც განვიხილავთ როგორც სადაო საკითხებს, ასევე ახალ რეგულაციებს, რომელიც ჩვენ უნდა მივიღოთ. ჩვენ უნდა მივიღოთ ინვესტიციების შეფასების წესი როგორც ენერგეტიკის სექტორისთვის, ასევე წყალმომარაგების სექტორისთვის, ასევე ვიღებთ ბაზრის მონიტორინგის წესებს. თურქეთმა შესაძლოა სამხედრო ოპერაცია ისევ განაახლოს ზავის ვადა იწურება და რეჯეპ ტაიპ ერდოღანი საკუთარ პირობას აყენებს იმ შემთხვევაში თუ ქურთები ეგრეთ წოდებულ უსაფრთხო ზონას სრულად არ დატოვებენ, თურქეთი ცეცხლს ისევ გახსნის. შეერთებულ შტატებთან მიღწეული შეთანხმებიდან დღემდე ქურთული შენაერთების ნაწილი ტერიტორიიდან უკვე გავიდა. ახლა ყველა განსაკუთრებული ინტერესით ელოდება სოჩში ერდოღანისა და პუტინის დღევანდელ შეხვედრას. რუსეთს, რომელიც ანკარასთან დაპირისპირებულ ასადის რეჟიმს უმაგრებს ზურგს, პროცესში შუამავლის როლი აქვს აღებული, ამიტომ თურქეთს სირიის საზღვარზე მოვლენათა განვითარების სცენარი დღევანდელ შეხვედრაზე არის დამოკიდებული. ზავი 120 საათიანია, რაც იმას ნიშნავს, რომ მისი დიდი ნაწილი უკვე ამოიწურა. გავემგზავრებით სოჩში, რუსეთში. შეხვედრისას ჩვენ განვიხილავთ ამ პროცესს ბატონ პუტინთან და ამის შემდეგ აუცილებელ ნაბიჯებს გადავდგამთ. სირიის ჩრდილო-აღმოსავლეთში შექმნილი ვითარება და უკრაინის კონფლიქტი საფრანგეთისა და რუსეთის პრეზიდენტებმა განიხილეს ემანუელ მაკრონსა და ვლადიმერ პუტინს შორის სატელეფონო საუბარი შედგა. საუბრის შემდეგ საფრანგეთის პრეზიდენტმა თქვა, რომ პუტინთან საუბრისას ცეცხლის შეწყვეტის გახანგრძლივების მნიშვნელობაზე ელაპარაკა. ემანუელ მაკრონმა ასევე აღნიშნა, რომ სირიის ჩრდილოეთში არსებული დაძაბულობა დიპლომატიური გზით უნდა გადაწყდეს. თავის მხრივ რუსეთის პრეზიდენტმა განაცხადა, რომ სირიის სუვერენიტეტი და ტერიტორიული მთლიანობა აუცილებლად უნდა იყოს დაცული. სირიის ჩრდილოეთში უსაფრთხოების ზონის შექმნას თავაზობს ატლანტიკურ ალიანსს. გერმანიის თავდაცვის მინისტრი მიიჩნევს, რომ სირიის ჩრდილოეთში თურქეთის სასაზღვრო ზონასთან ვითარებაზე კონტროლის საერთაშორისო ძალებმა უნდა აიღონ საკუთარ თავზე, რომელშიც რუსეთი და თურქეთიც იქნებიან ჩართული. გერმანიის თავდაცვის უწყების ხელმძღვანელის განცხადებით, სირიაში არსებული ვითარების უსაფრთხოების კუთხით ევროპისა და მათ შორის გერმანიის ინტერესებზე უარყოფითად აისახება. წინადადება უკვე შეთანხმდა გერმანიის კანცლერთან და ნატოს წევრი ქვეყნების თავდაცვის მინისტრებს ბრიუსელში 24-25 ოქტომბერს დაგეგმილ შეხვედრაზე წარედგინებათ. საჭიროების შემთხვევაში პრეზიდენტი დონალდ ტრამპი სრულად არის მზად გამოიყენოს სამხედრო ძალა თურქეთის წინააღმდეგ, აცხადებს შტატების სახელმწიფო მდივანი მაიკ პომპეო. მისი თქმით, ვაშინგტონი უპირატესობას ანიჭებს მშვიდობას ვიდრე ომს, მაგრამ იმ შემთხვევაში, როდესაც საჭიროა კინეტიკური ან სამხედრო მოქმედება, ყველამ უნდა იცოდეს, რომ პრეზიდენტი მზადაა ეს გააკეთოს. შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივანი თურქეთთან მიღწეულ შეთანხმებას დადებითად აფასებს. მაიკ პომპეომ ასევე აღნიშნა, რომ შეერთებულმა შტატებმა ისლამური სახელმწიფოს სახალიფოს საფრთხე ქურთებით და არაბებით დაკომპლექტებული სირიის დემოკრატიულ ძალებთან ერთად გაანეიტრალა, რაც მთელი მსოფლიოსთვის სასარგებლო მოვლენაა.
მიუღებელი მოქმედებების შემთხვევაში ირანი მიიღებს ისეთ არნახულ დარტყმას, რომლის მსგავსი მასზე არავის განუხორციელები. ამის შესახებ შეერთებული შტატების პრეზიდენტმა განაცხადა. დონალდ ტრამპის თქმით, შეერთებული შტატები ამჟამად უკეთ არის მომზადებული, ვიდრე ოდესმე ყოფილა. პოლიტიკო წერს, რომ ჟურნალისტებთან შეხვედრაზე შეერთებული შტატების პრეზიდენტმა საგარეო პოლიტიკურ პრიორიტეტებზე დამაბნეველი განცხადებები გააკეთა, როდესაც თქვა, რომ ვაშინგტონი თავისი ჯარისკაცების სახლში დაბრუნებას ცდილობს, ამავდროულად დონალდ ტრამპმა ახალ სამხედრო კონფლიქტში ჩართვა არ გამორიცხა. მე ვცდილობ, რომ გამოვიდე ომებიდან, შესაძლოა ჩვენ ისევ მოგვიწიოს ომებში მონაწილეობა, ამბობს ტრამპი. კვლავ საქართველოს სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის ხელმძღვანელი ნატოს სამეკავშირეო ოფისის ხელმძღვანელს შეხვდა მხარეებმა საქართველოსა და რეგიონში არსებული უსაფრთხოების გარემო განიხილეს. ხაზზე გაესვა გლობალური უსაფრთხოებისა და საერთო გამოწვევების დასაძლევად საქართველოსა და ნატოს მჭიდრო თანამშრომლობის მნიშვნელობას. საუბარი შეეხო საქართველოს სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურსა და ნატოს სამეკავშირეო ოფისს შორის ურთიერთთანამშრომლობის საკითხებსა და სამომავლო გეგმებს. საქართველოში 1 კილოგრამზე მეტი ოქროს ნაკეთობების უკანონო შემოტანის ფაქტი აღკვეთეს სარფის საბაჟოზე. წინასწარი მონაცემებით ამოღებული ნაკეთობების საბაჟო ღირებულება 70,000 ლარს აღემატება. ტარდება ექსპერტიზა. ძვირფასეულობა ავტომობილში მოწყობილ სამალავში იყო მოთავსებული. გამოძიება 214 მუხლით დაიწყო, რაც 5-დან 7 წლამდე პატიმრობას ითვალისწინებს. საგამოძიებო სამსახურის თანამშრომლებმა საბაჟო გამშვები პუნქტის სარფის გავლით შემოსულ ავტოსატრანსპორტო საშუალებაში მოწყობილ სპეციალურ სამალავებში აღმოაჩინეს და ამოიღეს 1 კილოგრამი და 113 გრამი ოქროს ნაკეთობები. ფონიჭალის მცხოვრებლების საინიციატივო ჯგუფის წევრები თბილისი რუსთავის ავტობანის პროექტის ფარგლებში ალტერნატიული საცხოვრებლით დაკმაყოფილებას ითხოვენ. მათი თქმით, ამ პროექტის განხორციელების შემთხვევაში ფონიჭალაში მდებარე 10-მდე კორპუსს საფრთხე ემუქრება. ჯგუფის წევრები ინფრასტრუქტურის მინისტრთან ითხოვენ შეხვედრას და ამბობენ, რომ მათთან რაიმე სახის შეთავაზებით არავინ მისულა. საინიციატივო ჯგუფის წევრები იმასაც ამბობენ, რომ ისინი პროექტის განხორციელებას არ ეწინააღმდეგებიან. ვინაიდან აი გვაქვს წამისის რაიონის გამგეობაში 2006-ში. უბრალოდ არის ჩვენი მოთხოვნა არის, რომ მოხდეს მოსახლეობის გასახლება, ჩვენ არ ვეწინააღმდეგებით გზის სტრატეგიით, რომ ეს გზა არის სახელმწიფო სტრატეგიული მნიშვნელობის. შესაბამისად, ჩვენი მოთხოვნა არის, რომ მოხდეს მოსახლეობის უსაფრთხო ადგილას გასახლება და გაგრძელდეს პროექტი. ჩვენ მიზანი არ არის ის, რომ დაპაუზდეს პროექტი გაურკვეველი ვადით და შესაბამისად, შემდგომ ინფრასტრუქტურის სამინისტრო იქნება თუ მუნიციპალური განვითარების ფონდი მოხდეს მოსახლეობაზე გადაბრალება. ამიტომ ჯობია რომ ვიპოვოთ ოპტიმალური გამოსავალი. ზუგდიდის დადიანების სასახლეთა ისტორიულ-არქიტექტურული მუზეუმის თანამშრომლები ხელფასების გაზრდას მოითხოვენ. მოთხოვნის დაუკმაყოფილებლობის შემთხვევაში ისინი 1 ნოემბრიდან გაფიცვას გეგმავენ. მუზეუმის თანამშრომლებმა შესაბამისი წერილი უკვე გაუგზავნეს პრემიერ-მინისტრს, განათლების მინისტრს და მუზეუმის დირექტორს. წერილს 38 თანამშრომლიდან 34 აწერს ხელს, დანარჩენი 4 კი მათი განცხადებით ჩვეულებაშია. ჩვენ თუ 1 ნოემბრამდე ვერ მივიღეთ ოფიციალური პასუხი თუ რა ხდება, აუცილებლად მიმართავთ გაფიცვას და ჩვენ მართლა ჩვენი თვითმიზანი არ არის გაფიცვა, იმიტომ რომ ვიცით ეს რასაც ნიშნავს. 1 ნოემბერს მუზეუმი დამთვალიერებელისთვის დაიხურება, ანუ არც ერთი დამთვალიერებელი არ შემოვა. ამით ჩვენ გავაგებინებთ, რომ ჩვენ ვარსებობ და ჩვენც გვინდა არსებობა ნორმალური ხელფასის მიღება. ელენე თავაძე შემოგვიერთა პირდაპირ ეთერში, რაც იმას ნიშნავს, რომ გავიგებთ თუ რას ვნახავთ გადაცემაში ნაშუა დღეს. ელენე, მოგესალმები და გისმენთ. შუა დღე მშვიდობისა. რა თქმა უნდა, დღესაც არ დავარღვევთ ტრადიციას და ბევრ საინტერესო თემაზე ვისაუბრებ. მოგიყვებით თუ როგორ ემზადება თავისუფალი თეატრი ეჟენ იონესკოს ავანგარდული დრამის ორთა ბოდვის პრემიერისთვის. გაგაცნობთ ახალგაზრდა წყვილს, რომელიც ცეკვასაც ასწრებს, გასტროლებზე სიარულსაც და ჰოლივუდში ფილმში გადაღებასაც. გაიგებთ რა შედეგებით დასრულდა საქართველოში NASA-ს ყველაზე ფართომასშტაბიანი ჰაკათონი, რომელიც ერთდროულად იმართება 200 სხვადასხვა ადგილას და 48 საათი მიმდინარეობს. ბასა ჯანიკაშვილი ტრადიციულ რუბრიკაში ამ კვირის რჩეულ წიგნებს წარმოგიდგენთ. ჩვენი გადამღები ჯგუფი შემოდგომის რაჭაში გამოგზაურებთ. მანჯი სამზარეულო კი მორიგი გემრიელი კერძის რეცეპტ შემოგთავაზებთ, ასე რომ დარჩით ჩვენთან ერთად, ჩვენ რამდენიმე წუთში ეთერში ვართ. აუცილებლად ვრჩებით საქართველოს პირველ არხს და უყურებთ ნაშუა დღეს. ეს ელენე თავაძე იყო, ახალი ამბების სურდო თარგმანს ესმა იაკობაშვილი უძღვებოდა. მოამბე პირდაპირ ეთერში ზუსტად 15 საათზე დაბრუნდება. გმადლობთ რომ გვიყურებთ.